მაური არ მიყვარს და სუფრებზეც იშვიათად დავდივარ. დეპრესია კი მაქვს ხანდახან, მაგრამ მერე რა მოხდა? მე არ მიყვარს შუქი, სანთება რა. ბნელი. კარგად ხედავ სიბნელეში. დეპრესია მირჩევნია მქონდეს ვიდრე იპოთეკა. ბოდიში რა, მე ხო იცი არ მიყვარს მთრვალ მამას რო ძმაკაცები და გაყენეთ ამდენი ხო. სულ ბავშვები არიან, აი. ეჭვი მაქვს, რომ ცოტა ხანში გიორგი დაიწყებს დამაძინე. სხვათა შორის არ არის. ზომიერი ჭაჭყანია. ლაპარაკ ყველაფერზე შეიძლება და უნდა ვილაპარაკოთ ადამიანები. ესეც გვაქარი. გიორგი როგორ ახარ? კარგად უმერავს ჭანელას ხელი ჩააჩინე..